სადაო მილიონები რატომ არ აძლევენ იღბლიან მოთამაშეს პოკერის აპარატზე მოგებულ ფულს? შემთხვევით აღმოვაჩინეთ ჩემ აპარატზე 2.700.000 ლარის მოგება. თანხის გადახდაზე ჯერჯერობით საუბარი არ არის და რატომ აგიხსნა? აპარატი უნდა შემოწმდეს, გაიაროს ექსპერტიზა, რადგან ეს არის ჩვეულებრივი კომპიუტერული სისტემით აწყობილი და შეიძლება კონდეს დარღვევა. სტამბოლის მესამე ფეშენ ვიკი რა წინადადებები მიიღეს ქართველმა ბაიერებმა თურქეთში. შესაძლებელია რომ საქართველოს ბაზარზეც მოხდეს რომელიღაც ახალი ქართული ბაზრისთვის უცნობი ბრენდის შემოყვანა. ეთერშია კურიერი 9 საათზე დიანა ჯოჯოვასთან და ზაალო დომაშვილთან ერთად. Გამომდევნო 1 საათის განმავლობაში კურიერის გუნდი დღის მთავარი თემებისა და მოვლენების შესახებ საღამომშვიდობისა. ხუთლარად გამხდარი მილიონერი, რომელიც მოგებულ თანხას ვერ იღებს, ირაკლი ზედგენიძემ სათამაშო აპარატზე 2.700.000 ლარი მოიგო, თუმცა პოკერ კლუბი ამ თანხის განახდებას არ აპირებს. აპარატი, რომელმაც წარმოუდგენელი ჯეკპოტი დასვა, ექსპერტიზაზე ავსტრიაში გაგზავნეს. უფლო მილიონერი კი სასამართლოს ზით აპირებს სადაო თანხის მიღებას. ფულის ნაცვლად ირაკლი ზედგენიძეს დღეს მხოლოდ იმ აპარატის ფოტო აქვს, სადაც მონიტორზე მის მიერ მოგებული მილიონებია გადაღებული. 271.787.928 ქულა, ანუ მოგება 2.700.000 ლარი. ეს ფოტო ირაკლი ზედგინიძემ მოგების დაფიქსირებისთანავე აპარატის მონიტორს გადაუღო. ახალბედა მილიონერს პოკერ კლუბის ხელმძღვანელობამ თანხის განაღდებაზე გაურკვეველი მიზეზით უარი უთხრა და კლუბის დატოვება მოსთხოვა. შევედით სლოტ კლუბში მე და ჩემი მეგობარი, თამაშობდით და აი ესე შემთხვევით აღმოვაჩინეთ ჩემ აპარატზე 2.700.000 ლარის მოგება. ირაკლი ჩვენი უბნელია, წლობით ვიცნობთ ყველა ერთმანეთს და რა თქმა უნდა ყველას გვეხარია და გავიგეთ იმ წამსვე როგორც კი მოიგო გავიგეთ მაშინვე. მაგრამ დღეს გავიგეთ რომ მილიონერი გახდა. რამდენად გახდა მილიონერი ირაკლი ზედგინიძე ეს ჯერ კიდევ უცნობია, რადგან პოკერ კლუბ ვეგასის ხელმძღვანელობა ფულის განაღდებას ამ ეტაპზე არ აპირებს. ზედგინიძის ინფორმაციით მან მოგება საპატრულო პოლიციის გამოძახებით დაადასტურა, თუმცა უშედეგოდ. რო არ უნაღდებდნენ, მე დაურეკეთ პატრულში, დაირეკა, ოქმი გამოიწერა. ოქმი რო გამოიწერა, პატრულმა დაგვიდასტურა, რომ მოგებული გვაქვს 2.700.000 და რო შევედით მე შიგნი ობიექტზე, სლოტ კლუბში განუყარეს პატრულმა უთხრა რომ ისო რა რომელას ყრით რაღაც და დააფიქსირა პატრულმა უქმი გამოწერა შეადგინა და მოგებული გვაქვს ჩვენ 2.700.000 და არ გვინახდებენ. პოკერ კლუბ ვეგასის ხელმძღვანელობის განმარტებით მოგება არარეალურია, რადგან აპარატს ამ რაოდენობის ჯეკპოტის დაფიქსირება არ შეუძლია. თანხის გადაცემის საკითხს კი შპს ვეგასის ხელმძღვანელი ექსპერტიზის დასრულების შემდეგ გადაწყვეტს. აპარატი მის მწარმოებელ კომპანიას ავსტრიაში გადაეგზავნება. თანხის გადახდაზე ჯერჯერობით საუბარი არ არის და რატომ აგიხსნა? აპარატი უნდა შემოწმდეს, გაიაროს ექსპერტიზა, რადგან ეს არის ჩვეულებრივი კომპიუტერული სისტემით აწყობილი და შეიძლება კონდეს დარღვევა. ანუ დაერღვეს მათემატიკა, თulis რეჟიმი. ამის შემდეგ, როდესაც მივიღებთ დასკვნას, იქნება საუბარი გადახდაზე და თანხის ოდენობაზე, რა თანხა გადაიხდა. და ვინმე ამას შეამოწმებს მისი წარმოებელი ავსტრიული ფირმა ნავმატიკა. და რატომ გაგიჩნდათ ეჭვი, როდესმე რომელიმე აპარატი ყოფილა გაფუჭებული? აპარატი არ ყოფილა გაფუჭებული, იმიტომ გაგვიჩნდა ეჭვი, რადგან არარეალური თანხა აპარატზე არ შეიძლება ფიზიკურად იყოს მოგება 2.700.000 ლარი. იმიტომ რომ აპარატს აქვს ლიმიტი. აპარატი დღეს დაილუქება, მიმართავ ჩვენ რომელიმე ორგანოს ვინც აიღებს ამას თავის თავზე და აქვს უფლება რომ დალუკავს და მე იმ ორგანოსთან შეთანხმებით გაიგზავნება მე ექსპერტიზა. წესდების მიხედვით სადაო მოგების შემთხვევაში აპარატი უახლოეს 2 საათში უნდა დაილუქოს. ვეგასში მომხდარი შემთხვევისას კი აპარატი მესამე დღეს დალუქეს. ირაკლი ზედგინიძე აპირებს პოკერ კლუბს სასამართლოში უჩივლოს. გენერას აპირებენ თავიანთი პრობლემაა და მე ჩემ მოგებულ თანხას მოვითხოვ რა. კანონიერად მოვითხოვ. სასამართლოში შევიტან სარჩელს და უჩივლებთ. დალუქვასთან დაკავშირებით 9 საათში ფულს რო არ გაწვდიან, მაგ მომენტში ილუქება ეგრევე აპარატი. 3 დღე გაიწელა და დღეს დაილუქა აპარატი. დავის განხილვა სამოქალაქო სასამართლოში გაგრძელდება. იურისტების განცხადებით ირაკლი ზედგინიძის უფლებები ნაკლებადაა დაცული. პოკერ კლუბს კი თანხის გაცემის თავიდან ასარიდებლად ბევრი შანსი აქვს. თვითონ მოვალეები, როდესაც იციან რომ მათ რაღაც თანხის გადახდა მოუწევთ, ცდილობენ ხოლმე რომ ვალდებულების გადახდას არიდონ თავი და ერთ-ერთი პრაქტიკაში კარგად გავრცელებული მექანიზმი არის მათ